პავლე მოციქულისა წიგნი ფილიპელთა მიმართ, თავი პირველი. პავლე და ტიმოთე, მონანი იესო ქრისტესნი, ყოველთა წმინდათა ქრისტე იესოს მიერ, რომელნი ხართ ფილიპე შინა, ეპისკოპოსთა თანა და დიაკონთა, მადლი თქვენდა და მშვიდობაი ღმთისა მიერ მამისა ჩვენისა და უფლისა იესო ქრისტესა. ვმადლობთ ღმერთსა ყოველსაზე და ხსენებისა თქვენსა, მარად ის ყოველთა შინა ლოცვათა ჩემთა თქვენ ყოველთათვის სიხარულით ლოცვასა ვყოფ. ზიარებისა მაგის თქვენისათვის სახარებასა მას პირველით დღითგან მოაქადმდე და ამისა მებრევე სასოებისთვის ვითარმედ რომელმან იწყოს თქვენ შორის საქმე კეთილისაი, აღასრულენ ვიდრე დღედმდე უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესა. ვითარცა არს მართალ ჩემდა ზრახვად ესე თქვენ ყოველთათვის რამეთუ მახსოვთ მე თქვენ გულსა ჩემსა კრულებათა შინა ჩემთა და სიტყვის გებათა და დამტკიცებასა მას სახარებისასა, რაითა ზიარ ჩემთანა მადლისა მის თქვენ ყოველნი იყვნეთ. რამეთუ მოწამე ჩემდა არს ღმერთი ვითარ იგი მსურის თქვენ ყოველთათვის მოწყალებითა ქრისტე იესოისითა. და ამას ვილოცავ, რაითა სიყვარული ეგ თქვენი უფროის და უმეტეს გარდაერიოს მეცნიერებითა და ყოვლითა ფრთხილებითა, რაითა გამოიცადოთ თქვენ უმჯობესი იგი, რაითა იყვნეთ თქვენ ჭეშმარიტ და დაუბრკოლებელ დღედმდე ქრისტე იესოისა, აღსავსენი ნაყოფითა სიმართლისაითა იესო ქრისტეს მიერ, სადიდებლად და საქებლად ღმრთისა. უწყებაი თქვენი მნებავს ძმანო, რამეთუ ჩემთვის უფრო იზღა წარსამატებელად სახარებისა მისთვის მოივლინა, ვიდრეღა კრულებანი ესე ჩემნი განცხადებულ იქმნეს ქრისტეს მიერ ყოველ სამას ტაძარსა და სხვათა მიმართ ყოველთა და უმრავლესთა ძმათა უფლისა მიერ მოსავთა მათ ჩემთა კრულებათასა უმეტესღა ვიკადრებ უშიშად სიტყვასა მას ღმრთისასა სიტყვად. რომელნიმე შურით და ხდომით, რომელნიმე და სათნოებისათვისცა ქრისტეს ქადაგებენ, რომელნი იგი ხდომით ქრისტეს მიუთხრობენ არაწმინდებით, გონებენ ჭირთა მოწევნად კრულებათა ამათ ჩემთა, ხოლო რომელნიმე სიყვარულით უწყიან რამეთუ სიტყვის გებად სახარებისა მის ვძგა მე, აწ უკვე რაი, ყოველითავე სახითა გინა თუ მიზეზითა, გინა თუ ჭეშმარიტებით ქრისტე იქადაგების და ამისთვის მიხარის და მიხაროდისცა, რამეთუ უწყი ვითარმედ ესე მექმნეს მე საცხოვრებელად თქვენითა ვედრებითა და შეწევნითა სულისა ქრისტე იესოისითა. მოსალოდებელითა მით და სასოებითა ჩემითა რამეთუ არარაი მრცხვენის მე, არამედ ყოვლითა კადინერებითა, ვითარცა მარადის და აწცა იდიდოს ქრისტე ხორცთა ზედა ჩემთა, გინა თუ ცხოვრებით, გინა თუ სიკვდილით, რამეთუ ჩემდა ცხოვრებაი ქრისტე არს და სიკვდილი შესაძინელ, ხოლო ცხოვრებაი ესე ხორცითა ამის, ესე არს ჩემდა ნაყოფ საქმისა და რომელი გამოვირჩიო არა უწყი, ხოლო შეპყრობილ ვარ ორთა ამათგან, გული მეტყვის განცვლად და ქრისტეს თანაყოფად, უფრო ის და უმჯობეს ფრიად. ხოლო დადგრომაი ხორცთა შინა უნებელადრე თქვენთვის და ესე სასოებით უწყი რამეთუ დავადგრე და გგებდე თქვენ ყოველთა წარმატებისა თქვენისათვის და სიხარულისა მის სარწმუნოებისა. რაითა სიქადული ეგე თქვენი აღემატოს ქრისტე იესოს მიერ ჩემდა მომართ ჩემითა მით მისვლითა კვალად თქვენდა მიმართ. გარნა ღირსად ხოლო სახარებისა მის ქრისტესისა ვიდოდეთ, რაითა გინა თუ მოვიდე და გიხილნე თქვენ, გინა თუ შორს ვიყო და მესმეს თქვენთვის, ვითარმედ სდგათ თქვენ ერთითა სულითა და ერთითა გონებითა და თანა იღუწით სარწმუნოებას ამას სახარებისასა და არა ჰფრთხებით არარაით მხდომთა მათგან, რომელი იგი არც მათ და სახე წარწმენდისაი, ხოლო თქვენ და ცხოვრებისა და ესე ღმრთისა მიერ. რამეთუ თქვენ მიგემადლა ქრისტესთვის, არა ხოლო მისა მიმართ სარწმუნოებაი, არამედ მისთვის ვნებაიცა. იგივე ღვაწლი გაქუნდინ, რომელი იხილეთ ჩემთანა და აწ გესმის ჩემ მიერ.